ეს ლექსები არ დამიწერია არც ბოლო ხნის განმავლობაში, ეს არ არის არც ბოლო ლექსები, არც ადრინდელი ლექსები. მე არასოდეს ვაწერ ლექსებს თარიღებს და არც მახსოვს მათი დაწერის თარიღები. თუმცა საკმაოდ კარგად მახსოვს ყოველი ის წუთი და ის დღე, როდესაც მიწევდა ამ ლექსებზე ფიქრი და რა თქმა უნდა მუშაობა. წაიკითხავთ რამდენიმე ლექსს, სწორედ ისეც, როგორც დღევანდელ ჩემს განწყობას შეეფერება. პირველი ეგეთი: ყველაზე მოკლე თავგადასავალს. ეს წიგნი ღირსო თეოფილე შევადგინე იმის შესახებ, თუ როგორ მოვკვდი. ჯვრის მონასტრიდან მოვდიოდი, მეცხვარე ფარას აძოებდა ოდნავ ცრიდა, კალობდა შაშვი. ბნელი სიმღერა მომყვებოდა ტაეპებს შორის ჩასუნთქვებით ვეძებდი მოქნილ პაუზას, რათა ჩამჯდარიყავი საბოლოო სიმღერის ტაქტში. არც მიფიქრია სხვა ენაზე დამეწერა შენთვის ეს წიგნი, ერთი თვისება აქვს ქართულ ანბანს. ყველაზე დაბალ ღინსაც კი უნაკლოდ წერს ეს იმას ნიშნავს, რომ თითოეული შენი მსგავსი, ვინც ქართული არ იცის, ალბათ ამ ღვარჭნილებში ამოიცნობს იმ სიმღერის ყველა მთავარ სანოტო ნიშანს. ჩრდილივით ნელა ვმოძრაობდი, შიგადაშიგ ვჩერდებოდი, ვსუნთქავდი, მერე ღრუბლიან ტყეში ვიხედებოდი, ვის ვეძებდი ან ვინ მიცდიდა. იქ ფიჭვებამდე შევდიოდი, ვშეშდებოდი, ვიფარებდი სახეზე ხელებს, მაშინ სიმღერაც წყვეტდა ნაბიჯს და ისმოდა ჩამოჩენილი წიწვებიდან, შავი მიწიდან. რას გავდა ეს ხმა? ფიჭვის ზურგზე მიყრდნობილმა ვიფიქრე დიდხანს. რა საიდუმლოს განმარტავდა, რა პირიდან მოდიოდა, ისმოდა ვისთვის? მერე ნელ-ნელა გავიხსენე, იგი გავდა მომაკვდავის გულის ფსკერზე დაძირულ სიტყვას, ერთივე შიშით არსებობას რომ გაგრძნობინებს, მოსმენით კი არასდროს ისმის. კიდევ ის გავდა უღრუბლოდ და უარსკვლავოდ დაგუბებულ ცას, ძვლებამდე წყალმარჩხს, მისგან ნიავიც კი არ ქროდა, ნაპირიც არ გააჩნდა ორი. ჩემს უნაპირო სისუსტეს და უძლურობას რომ გრძნობდა ალბათ, ზოგჯერ იმიტომ დუმდებოდა და მესმოდა დიდხანს მხოლოდ ჩასუნთქვები წარმოსახვით ტაეპებს შორის. ეს წიგნი ღირსო თეოფილე შევადგინე იმის შესახებ თუ როგორ არ ვარ. ხედავ, ანბანიც უცნობია, წაკითხვაც არ ჭირდება, იცი. სამრეკლოს ენა აღარ მესმის, აწი ალბათ ვისკენაც ავალ, იქნება ბნელი მელოდია მიწიდან რომ გვიყვება მიწის, ყველაზე მოკლე თავგადასავალს. შემდეგი ლექსი ზღვის აღელვათა. ჩემი ხანმოკლე ლოცვებიდან იცი ერთ-ერთი ლოცვა შენია, შენ გეკუთვნის. ქუჩის ორივე მხარეს ქვიშაა, თან ჯერ ქუჩის მეთორმეტედიც არ გაგვივლია, არც ვაპირებთ. ვსხედვართ მორიგი ფრთამოტეხილი მტრედისა და უდაზუთხულეს წინადადების მოლოდინში. ქარი ჩვენიდან ქვიშისკენ სუნთქვით იკარგება, მაგრამ უტყვარი იმედს გვიტოვებს, რჩეულნი ვართ. ის ვინც გვდევნიდა, თვალდახუჭული დააბიჯებს თავის საყვარელ ნაქალაქარში, სადაც ვერც ერთ სიყვარულს ზღვამდე ვერ გაიგრძელებ, თვალს ვერავის ვერ შეაფარებ და კლდესაც ალბათ ვეღარავინ გაგიმხელს, რამდენ თევზად იყიდა მამაჩვენი. ირგვლივ ქვიშაა. ჩრდილს მეგზურივით ვერ გაყვები ცაზე ღრუბლებად, არ გადაიფრენს ის ოჯახი, ვინაც გიშვილა და ჰორიზონტზე მირაჟიც კი არ შეგუბდება. არც სახლებია, არც ქოხები, მაგრამ უკეთ თუ დააკვირდები, წარმოიდგენ, რომ ვერასოდეს გაგახსენდება ის, რაც ხსოვნას გსურს შეუკვეთო, რაც ყველა წესით და სიცოცხლით უნდა გახსოვდეს. არაფერია, არვინაა რწმენის უღლებით, რომ გადაგღალოს, რომ შენს ნაცვლად წყურვილს ამბობდეს. აქ სულ ერთია საკუთარ თავს რას მოუყვები, უკაცურ ქუჩას თუ სიზმრების მშრალ კალაპოტებს. აქ სულ ერთია მე რამდენე გულით ამოკრებ სიცარიელეს, უერთგულე როგორც გენებოს. მე შენთან ერთად ყოფნას ვირქმევ, ჩემი ხანმოკლე, თითქმის უსიტყვო სიმღერები, გადარჩენები.. კიდევ ერთი ლექსი, უძლეველითა ძა. დადგება დღე და სიყვარული ვეღარ მოკვდება. ვეღარც ბალახი გაიხარებს, ვეღარ იწვიმებს წვიმა. მდინარე აორთქლდება, ქარი ხსოვნიდან ამოიშლება, გამიქრება ის, რაც მყოფნიდა სიყვარულისთვის, წაერთქმევა მიწას სიმძიმე. დადგება დღე და სიყვარული ვეღარ მოკვდება. ჩაქრება ღამე, დაღამდება ძილი აქა-იქ, ნასის მრალივით მიმოფანტულ ფრაზებს, საუბრებს წამი გააქრობს, ესე იტყვის. აჰა, მოფრინდა სიცარიელე ღრუბლის ხელა ანგელოზივით ის გადაუფრენს ქალაქს და ქუჩებს აღარ ყოფნის ეჭვით მოსილავს, დადგება დღე და სიყვარული ვეღარ მოკვდება. მანქანები და საათები გაქარწყლდებიან, მოხუცს არავინ გააღვიძებს და ცოლს გზის მხარეს თავს ვეღარასდროს შეუბრუნებს ქმარი ხანმოკლე, მტერი გულს აღარ ჩამოიკვეთს, შვილი არ მოკლავს, მშობელი არ ცემს, მეგობარი არ გაიხარებს, დადგება დღე და სიყვარული ვეღარ მოკვდება. დაჭკნება სიტყვა ფიქრს შეიშრობს, სასულემდეც კი ვერ ამოაღწევს და ტუჩებზე ლოცვის ნარჩენებს აღარვინ მოწმენს, შორ ზვირცემას არ გაუთენებს, ზღვას გვალვიანი ცა შეიწოვს, ცა თვალუწვდენელ ხნულს ემსგავსება და ვარსკვლავებს აღმოაცენებს. დადგება დღე და სიყვარული ვეღარ მოკვდება. წერილი ნინოს. სხვასთვის ვუმღერო, აქ შენს გარდა არავის ვიცნობ. სხვას ვის ველოდო, მე შენ შემდეგ არავის ველი. ვინა ვარ, შენ ვარ, ჩემი გულის ოთახი ვიწრო, სავსეა შენით სიყვარული, სავსეა შენით. ამ სიმღერასაც შენ მამღერებ და უკვე აღარ მენაღვლება რომ დავთმე შენთვის მთელი სამყარო. რამ დამანაღლოს, როცა მკერდში გულივით მყავხარ, ამ სიხარულზე უფრო მეტად რამ გამახაროს. რა უნდა მერქვას კედლებს შორის მომწყვდეულს მაშინ, როცა შენ ქვია ეს ტუჩები, თმები, კისერი. მეც ხომ შენსავით ვცხოვრობ მიწით ნაშენებ სახლში გულაღმა მწევარ იატაკზე და შენ გიმღერი. გიმღერი ჩუმად სიყვარულო, გიმღერი მოკლედ, ჩურჩულით ჩემო სიხარულო და პატარძალო. ვინ უნდა შემხვდეს ან ისეთი რა უნდა მოვკვდე, რომ ეს სიმღერა სიყვარულის სხვაზე გავცვალო, რომ დავივიწყო ეს სიმღერა და გაგეყარო, რომ დავივიწყო ეს სიმღერა და გაგეყარო, რომ დავივიწყო ეს სიმღერა და გაგეყარო. და კიდევ ერთი ლექსი. ბარაბული, ხონდქარა, მულუს ბარბატუს ბარბატუს, ბარაბულკა. ვის უნდა ვენდო საბოლოო წუთს, ვინ გამიძღვება საბოლოო გზაზე? სიბნელის ზღვაში ვინ იქნება ჩემი მგზამკვლევე? სვირტმჭრელიდან უკანასკნელად ჩავყოფ შიშველ ფეხის გულებს მლაშე წყალში. უკანასკნელ ნელსკავს გავქლიბავ, უკანასკნელად მოვაბამ მიდიის ხორცს, ზუას მოვქაჩავ და უკანასკნელ თევზს გავყვები, ჩემსავით მკვდარ თევზს. ის არასწოდეს ამოხტება წყლიდან, აღსარებას არ მომთხოვს, ცოდვებს არ შემინდობს, გაცოცხლებას არ შეეცდება, ის ჩემსავით მკვდარი იქნება, მოკვდება ჩემთან ერთად. კეთილშობილი სოხუმელი მეანკესე იური პავლოვიჩი მამაჩემის ძმაკაცი გახლდათ. ის წარმოუდგენელი წარმატებით იჭერდა შავი ზღვის თითქმის ყველა ბინადარს: კეფალს არასოდეს 10 კილოზე ნაკლებს, კალიუჩკას რამდენიც უნდოდა, კატრანს ერთხელ ექვსი ერთად დაიჭირა, საერთოდ წონა მგონი 60 კილომდე, მაგრამ მისი სიყვარული ბარაბული იყო. ეგენი ძველი დიოსკურელები არიანო, ჩაძირულ ქალაქში ცხოვრობენო და ერთადერთი ნატვრა ის აქვთ, რომ როგორმე ისევ ხმელეთს დაუბრუნდენო, მასწავლი და ქალაქელის დაჭერა თუ გინდა, ქალაქურად უნდა მოექცეო. სატყუარად ცხვირწინ რომ ეკულებოდეს, პირს არ დააკარებს, ყველა ქალაქელი ვით ზარმაცი თევზიაო. ნელ-ნელა უნდა გააჩოჩო და თევზი იფიქრებს, დროა შევჭამ, თორემ საუზმე გამირბისო, სწორედ მაშინ უნდა ამოიყვანო ბარაბული და სოხუმის მიწაზე დაასვენოო. აბა სადაა ჩემი მიწა? სატყუარასაც არვინ მიგდევს. რომ დავეხარბო. ან მე რა მეთქმის, თავად იური პავლოვიჩი კრასნოდარის მიწაში წევს, ბალახს ზრდის იქაურს. ბარაბული, ხონთქარა, ძველი ბერძნები კილო თევზს კილო ვერცხლში ცვლიდენო, მე კი კილო გვამს, კილო მიწაში გავცვლიდი, ოღონდ ჯერ არა, ალბათ მერე. როცა მოკვდები.